ქალაქ მთავარ ბიბლიოთეკაში ეწყობა გამოფენა ძველი თბილისი, ახალი თბილისი, ასეთ სახელწოდებით. ჩვენთან გამოფენილია 50 წიგნზე მეტი. ყველაზე უძველესი თარიღდება 1852 წლიდან და ყველაზე ახალი, რა თქმა უნდა, თანამედროვე. აგრეთვე ჩვენთან არის ფოტო კოლაჟი თუკი, რომელიმე თბილისობის ღონისძიებაზე რამე ჩატარებულა ჩვენს ბიბლიოთეკაში. აგრეთვე ყავს საფრანგეთის ქალაქ ნანტიდან სტუმრები. Так мне იქნება შედგება ჟულ ვერნის ფრანგი მწერლის წიგნის ყინულის სფინქსის პრეზენტაცია.